გამარჯობათ მეგობრებო. გთხოვთ გამოიწეროთ არხი, რათა არ გამოტოვოთ სიახლეები. ...1966 წელს ლონდონში ვიმყოფებოდი, ჩემს ნათლულთან ჩამოვედი, დასასვენებლად და ახალი ადგილების აღმოსაჩენად. მაშინ ის დრო იყო, როცა ჯერ კიდევ არ არსებობდა ინტერნეტი, კომპიუტერი და პლანშეტები, და ადამიანები ბევრს მოგზაურობდნენ, რათა აღმოეჩინათ ახალი ადგილები თუ ხალხი. ბევრი იყო დაინტერესებული მაშინ მითებითა და ლეგენდებით. არასდროს მჯეროდა პარანორმალური არსებებისა და მოვლენების, მაგრამ რაც ლონდონში შემემთხვა 1966 წლის ოქტომბერში, მთელი ჩემი ცხოვრება შეცვალა. ბევრისგან მსმენია, ლონდონი ძალიან ნალექიანი მხარეაო და მეც შეძლების და გვარად მომზადებული წავედი. ჩემი საწვიმარი ტანსაცმელი ჩავალაგე ჩემოდანში და სადგურისკენ გავეშურე. წინ დიდი გზა მელოდა, თუმცა ვიცოდი, რომ ეს ამად ღირდა. ლონდონი აუცილებლად უნდა მენახა. თან ჩემი ნათლული სულ მოუთქმელად მელოდა. სახამოშვიც საათზე უკვე ლონდონის სადგურში შევიდა მატარებელი. ბევრი ბარგი არ მქონდა, ერთადერთი ჩემოდანი, რომელშიც მხოლოდ საკუთარი ტანსაცმელი მელაგა და ერთი ქოლგა. ამინდი როგორც ველოდი ისეთი დამხვდა. 7 საათზე უკვე საკმაოდ ბნელოდა, ირგვლივ ნისლი იყო და საშინლად წვიმდა. როცა მატარებლიდან ჩამოვედი, ეგრევე დავინახე ჩემი ნათლული და მისკენ გავეშურე. გამარჯობა ფრედ, მივესალმე და გადავეხვიე. მან რაღაც ცერელეთ შემხვდა, ეტყობოდა რომ საშინლად ანერვიულებული და დაძაბული იყო. გაგიმარჯოს ალბერტ, წავედით, სასწრაფოდ წავედით, ყველაფერ სახლში აგიხსნი. ჯანდაბა, წავედით სწრაფად, გამოადგი ფეხი. სიმართლე გითხრათ, გაცილებით უფრო თბილ შეხვედრას ველოდებოდი. მაგრამ ვიფიქრე, სამსახურისგან გადაიხალა და ამიტომ ასეთი ანერვიულებული თქო. ფრედი ლონდონის ერთ-ერთი ცნობილი ჟურნალის ერთ-ერთი ცნობილი რედაქტორი იყო. მისი სტატიები სულ ყურადღების ცენტრში ექცეოდა და ყველაფრის საქმის კურსში იყო ხოლმე, რაც ქალაქში ხდებოდა. სახლში საკმაოდ მდიდრული ეტლით წავედით. მისტერ მორგან, სტუმარს ქალაქი ხომ არ ვაჩვენოთ, შედარებით გრძელი გზით ხომ არ წავიდეთ? არაპოლ, უმოკლესი გზით პირდაპირ სახლისაკენ, ექსკურსიას მერეც მოვასწრებთ. ფრედ, რა ხდება? ვეღარ მოვითმინე ამდენი გაურკვევლობა და კითხვა დავუსვი, რომელიც ამდენი ხანი მაწუხებდა. ალბერტ, ოჰ ძვირფასო ალბერტ, წუხვარ, რომ ასეთი ცივი დახვედრა გამომივიდა. მოიცადე, სახლში მივართ და ყველაფერს აგიხსნი. ცოტაც მოითმინე, ხომართლა, როგორ იმგზავრე? მეტია ძალიან დამღლელი არ იყო გზა ლონდონამდე. ისა, ხო, კარგად ვიმგზავრე. მადლობა ფრედ, კარგი არა უშავს. ალბათ ამისთვის განსაკუთრებული მიზეზები ჰქონდა. კი ალბერტ, სამწუხაროდ აქვს ამას განსაკუთრებული მიზეზი. კარგი, სახლში ვისაუბროთ. მითხრა ფრედმა და მეეტლეს გახედა. მე ეგრევე მივხვდი, რომ მასთან საუბარი არ სურდა და ხმა აღარა მომიღია. ფრედი უნდა ითქვას, რომ ჩინებული ჟურნალისტი იყო. მის სტატიებს მთელი ლონდონი კითხულობდა და არა მხოლოდ ლონდონი. მის ფარგლებს გარეთაც დიდი სახელი ჰქონდა. მას ნაცნობები ჰყავდა ცალოვან სტრუქტურებში და შეიძლება ითქვას, ლონდონში რაიმე უცნაური თუ ხდებოდა, ერთ-ერთი პირველი ამის შესახებ ისიგებდა. ამიტომაც მისი სტატიები სულ დროული და ამომწურავი იყო. ერთი სიტყვით, ის საკმაოდ ცნობილი პირი იყო ლონდონში. სახლში მივედით, ის მარტო ცხოვრობდა ლონდონის ერთ-ერთ გარეუბანში, საკმაოდ პრესტიჟულ ბინაში. ამბობდა, რომ ცენტრში ვერასდროს იცხოვრებდა. ჩვენ გარშემო სამყარო თითი დღე უფრო ვითარდებოდა და ხმაურიც სულ უფრო და უფრო მატულობდა. ის კი მუშაობას მიჩვეული წყნარ და მშვიდ გარემოში იყო. მაშ ასე ძვირფასო ალბერტ, ძალიან მწუხვარ, რომ ასეთი არეულობის ჟამს მოგიწია ჩამოსვლა. სულ სხვანაირად ვაპირებდი დახვედრას და დროის გატარებას, თუმცა არა უშავს. გართობას მერეც მოვასწრებთ. ეხლა კი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. წინ გრძელი დაძაბული ხამე გველის. ლონდონმა მის შესახებ უნდა იცოდეს. სასწრაფოდ გაემზადე, ნახევარ საათში გავდივართ. სიმართლე გითხრათ, მგზავრობის შემდეგ დასვენება მინდოდა.
მეგონა ბავშვობის მეგობართან საღამოს ხალისიანად გავატარებდი, ამიტომ ვეღარ მოვითმინე და ვკითხე. ფრედ მორგან, იქნება ამიხსნა რა შია საქმე, ასე რამაგან ნერვიულა რა ხდება. ო ალბერტ, ჯერ ყველაფერი ზედმიწევნით მეც არ ვიცი. არ მინდა შეცდომაში შეგიყვანო, სწორედ ამიტომ მივდივართ ეხლავე, ამ ამბის გასარკვევად. ყველაფერს გზაში მოგიყვები, ეტლი უკვე გველოდება, თხოვი ჩქარე. სათქმელი აღარ დამიტოვა და ჩემი ოთახი მიჩვენა. მოწესრიგდი, ცოტა ვჭამეთ და სასწრაფოდ გავარდით სახლიდან. ეტლში ჩავჯექით. ფრედი ძალიან ნერვიულობდა. თითქოს რაღაც აღმოაჩინა, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, რომლის შესახებ მთელი მსოფლიო მალე ალაპარაკდებოდა. ეტლში ვიჩექით და ხმას არც ერთი არ ვიღებდით. ის სულ რაღაცას წერდა თავის უბის წიგნახში. შემდეგ შეჩერდებოდა, ჩაფიქრდებოდა და ისევ აგრძელებდა. ფრედ, შეგიძლია მითხრა რა შეა საქმე? ალბერტ, რა თქმა უნდა, ბოდიშს გიხდი, რომ ამდენი ხანი გაურკვეველ მდგომარეობაში გამყოფე. ჯერ ერთი რამ უნდა გკითხო. სათხარ გვერდში მედგე დღეს ხამით ყველა გადაწყვეტილებაში. რა თქმა უნდა, ფრედ, მაშინ მისმინე. გეტყვი იმას, რაც ჯერ არავინ არ იცის, მაგრამ მალე ამის შესახებ ყველა ილაპარაკებს. ამ დროს გაიელვა და საშინელი ჭექის ხმაც გაისმა. შავი ცაგანად და მაშაზე, არც კი ვიცი საიდან დავიწყო. მოკლედ, ლონდონში მონსტრი გამოჩნდა. რა? რა მონსტრი? მეხუმრები ხო? გამეცინა მე. რა? რა გაცინებს? ეს დაუშვებელია. ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. არ გეხუმრები, არამც და არამც. მონსტრი გამოჩნდა ლონდონის ქუჩებში, ჯერ მხოლოდ გარეუბნებში. ძალიან გთხოვ, სერიოზულად აღიქვი ჩემი საუბარი, წინააღმდეგ შემთხვევაში გთხოვ, რომ სახლში დარჩე. კარგი, კარგი, ბოდიში, ყურადღებით და გაფაციცებით გისმენ, ფრედ. მაშაზე, გსმენია რაიმე ხამის ურჩხულის შესახებ, რომელსაც ვენდიგოს ეძახიან. ნუ შენი სახის გაომეტყველებით ხვდები, რომ არა. კარგი, მაშინ ყურადღებით მომისმინე. ვენდიგოს ეძახიან დიდ, უსარმაზარ სისხლის მსმელ ძაღლისებრ არსებას. იგი დაუნდობელია. მის შესახებ უხსოვარი დროიდან საუბრობენ და არსებობს უამრავი ლეგენდა და ისტორია. დიდი ხანია მქონდა ეჭვი, რომ ლონდონში უცნაური მკვლელობების სერია სწორედ მისი მოწყობილი იყო. დღეს კი ამაში დავრწმუნდი. ჩემმა გეგმა მიმუშავა. ამის შესახებ ჩემმა ძველმა მეგობარმა გამაგებინა დღეს საღამოს. კთხოვ, მომზადებული იყავი. თუ რაიმე უცნაურს დაინახავ, ემოციებს არაყვე და არ იმოქმედო ჩემზე ადრე. მე დამელოდე. ამის შესახებ მთელმა მსოფლიომ უნდა გაიგოს ღმერთო ჩემო. სიმართლე გითხრა, ცოტა შემაშინა მისმა ასეთმა საუბარმა. ის გიშ გამომგონებელს გავდა, რომელიც სადაც ამსოფლიო აღმოჩენას გააკეთებდა. ვერ ხვდებოდი, როგორ აღმოჩნდი ასეთი გიშური თავგადასავლის ნაწილი. ჩვენ ლონდონის გარეუბანში მივემგზავრებოდით, რათა აღმოგვეჩინა მონსტრი, რომლის შესახებაც კაცობრიობა ათწლეულების განმავლობაში ლაპარაკობდა. ეხლა როცა ამას წერ, ხელი მიგანკალებს. იმის გახსენება, რაც იმ ღამით მოხდა, მზარავს. ღმერთო ჩემო, ამ ისტორიას ბოლომდე უნდა მოუსმინოთ.